Potis municipalitatea სახელმწიფო ბიუჯეტიდან სესხის სახით 2 მილიონ ლარს მოითხოვს. Ქალაქის მერისთვის სესხის აღების თაობაზე თანხმობის მიცემისა და გასატარებელი ღონისძიებების შესახებ იმსჯელეს დღეს საკრებულოს რიგ გარეშე მოწვევის ხდომაზე. Საკითხი ერთხმად დამტკიცდა. Ადგილობრივ მთავრობაში ფინანსურ კრიზისზე საუბრობენ და ამბობენ, რომ კონტრაქტორ ფირმებთან სახელფასო დავალიანება არსებობს, რის გამოც დღის წესრიგში სესხის აღება დადგა. Ar fi izleva, ar mocnili, valic, gareșe, moitrovo, seshi, arici, ce ne va dura, dar le neva. Trez Sagrebul, Tahmovamica, Kalakismers, Sahencuvo, Biudjedidan, procento seshi sahit, Mindinare, Valdebule, Bebzdasa, Finanse, Vladmiros, Orimilioni, Lari. Este un hamohmart de ba teberului Swiss, da, inianului Swiss, dar ce ne lăsați lui, alde bule pe bis, ta finanțe pe bis. Razie sau barie alde bule pe bis? Esaris maula patronul bis harge bi, esaris dagoada suta bis harge bi, Am țutat municipalitatea și sam sa horebši, da, șekne la IPF și sa hapasutavalene, bebi araris, contractoreb, romlis valdebulevi, ciunga guacine, și izleba arsebobdes, contractoreb și firme și sa hapasutavalene, bebi, aram ciun, am țutat atuis, tanhis gadahtaze, dagvijane, ba, oficialul dagvijane, ba, hașekulevi, și sa vam sa darga guacine, aram si ma sarniștam srum, pine tanhebi araga da sahte. Tu როგორ გადაიხდის თანხას ფოთის მუნიციპალიტეტი ამას მერის თანაშემწე ფისკალურ საკითხებში სულხან თოლორდავა განმარტავს. Ამ თანხის გადახდა მოხდება თვითმმართველობის მიერ შესაბამისი შემოსულობების აკუმულირების შემდეგ ფინანსამინისტრონ გაფორმებული ხელშეკრულების საფუძველზე ეს წლის ბოლომდე ვალდებულებები დაიფარება ჩვენს მიერ შემოსულობების შემოდინების შესაბამისად. Ყველას კარგად გვახსოვს 2016 წლის დასაწყისი ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლები და ხელმძღვანელები თუ როგორ იწონებდა თავს, როდესაც ადგილობრივი ტრანსფერი არ ექნებოდა ქალაქსა თვით შემოსავლებიდან 20% დარჩებოდა, ეს იქნებოდა ჭარბი შემოსავალი და უფრო დიდი პროექტები დაიგმებოდა ქალაქისთვის, მაგრამ არ გაუთვალისწინებიათ ის პრობლემები თუ რა პრობლემები წინააღმოჩნდებოდნენ პირველი სამი თვის განმავლობაში. Ფაქტის სახეზე ადამიანები ყოველ მეორე დღე გაფიცვას აწყობენ, მეზობლები, ესე იგი ყველა მოვლაპატრონობა გაჩერებული აბსოლუტურად არც ერთი თვის ანაზღაურება, იანვრის თვის, თებერვლის თვის ანაზღაურება არ აქვს მიღებული, რაც მათ ოჯახებს პრობლემას შეუქმნა. ეს არ გაითვალისწინა ადგილობრივმა ხელისუფლებამ და აქედან გამომდინარე დაუჭირე მხარი, იმიტომ რომ მათი პრობლემა მოხსნილიყო. Საკითხი მთავრობის ხდომაზე უნდა გავიდეს. დაამტკიცებს თუ არა ფოთის მუნიციპალიტეტის მოთხოვნას საქართველოს მთავრობას უახლოეს დღეებში გაირკვევა.